dem Rennen das ganze Jahr machen. Es war der... Es war uns gut, dass er die Täter... Und ich schon die Täter... Muss im Trikot, muss im Trott in der Wimpfe, du ja nicht gehörst, wo er kommt. Skakon war froh, da. Mami, ich war so nicht was, du da. Wow, was kann ich da? Wow, was kann ich da? Skakon war froh. Ho dede. En hep çıkımdan akati. Yer var. Mit kral dede. Rambo vida çem şu zvindam kuparrat o davi kupe dede. Me ake da dansa var şu da. Ez gage bidet. Met reyde dede. Vera peli verga bakete. Sanam çoz kali iko dede. Vera peli verga bakete şu da. Ati mais deda, imas mais mi marce vidam kuparo kamigo, imas mais unda mi marcio, treida, shimshilo masu shimshilo, ayam dasas sam savam troposi deda, kada vidi me sam sua pralep shilo ara, me rau vidi unda shemi pralos amis deda ati deda, ati deda, erti kura, velo debi bolo erti kura troves deda. Прокуратураში დამიბარეს მითხეს რომ ერთ კვირაში პასუხს მეთხოვდნენ ვინ დამღუპა ან რატო დაიღუპა ჩემი შვილი არაფერი არ არის აი ბოლო გამოსავალი ეს დამრჩა ეს ხალხო შოდიკოს დედას შიმშილო მარაკვიდა ხალხო კიდა ბიდოდა მარტო შოდიკო მხავს აბათ რა მოყვე ესე ჩემი შვილია ეს კი მომიკლეს მარა აბათაც მიკლავე Ama daru da patrodi. Wow, ime shvilo deda. Wow, askua. Wow, askua deda. Skako ju afro askua. Rabe svitko, co tkali shvili bomi klesa eseni razga da mirčene. Da mi prude ben čem šodiko. Ara, ar da mi prude ben. Isma iz skuadro tam našave bijarija. Agiaro tada šauli. Bošo tko skuva teta. Bošo tja teta. Bošo tja teta. Bošo tja teta. Iak še mogeli. Meti polo kamo savali ez gadam še halkno. Marto je mas albat. Albat kide vinde vida zam če mi guli skimo skuta. Is halki viza zemale ma pasuhi gamces. Vin dam hupad. Rato dam hupes. Ramo uvidja čem šus. Halkno skuta da hlos vida ne da gamecit. Pasuhi. Vin dam hupad. Rato dam hupes. Ama si vidko. Kada rame skuas. Ama če mi šoti ko cocchali movi hvali. მომიკლეს არ ვითხოვ ამის გამტელებას თქვა აღიაროთ რომ დაუშვე შეცდომა და მომიკლეს შვილი ამას ვითხოვ მე ათი თუ მკვდარს ამიღებ ეს სახლში როგორ ჩემშოდიკოს თუ არა არსადარ ვარ წავსვენ ამით არაფერი არ დაშავებულად 19 წლის შვილი რომ მომიკლეს და ჩემი სიკვდილით ამად რა დაუშავდებ არაფერი დედა ყველას ვადადაშავლებ აი ამ ზუგდიდის სამართლობაში მომუშავე ყველას, ვისაც მიუძღვის ჩემი შვილის გამოკვლევაზე პასუხი. თუ ერთი შეცდა, დიახაც ვაფიქსირებ. თუ მაია ჯალახონია შეცდა, რატო შეცდა მეორე ეკიმი, რატო შეცდა მესამე, მეოთხე, მეხუთე, რატო შეცდნენ. ზუსტად ვემოკლებით ჩემი ცივილიდან კივილით, გადა რამე სხვათი არა. იმ ხუთივე ეკიმს, ვინც 29-ში მოაწერა ხელი, ჩემი შვილი მდგომარეობით გაუმჯობესებ. ზუსტად 29-ში მომიკვდა 19 წლის შვილი, შვილო რა ვკდა. მითხარით, ვითხოვ, იმ ხალხს სიტის ნამუსი არ ყოფნის, გამცემ პასუხი, მეტი არაფერი არ ვიტყვი. ვითხოვ მარტო პასუხის
გაცემას. რატომ მომიკლეს? ან ვინ მომიკლა? რატომ მომიკვდა შვილი? მეკარო ირინა, თქვენ ადრეც იყავით აქ? უკვე მეხუთე შემთხვევა თქვენ შემოგევლეთ. მომდივარ. კივი ვარ. არაფერს არ გაძლევ. არავინ არაფერს არ მაძლევს. ვიყავი პროკურატურაში, მოკლება რა იცი? კი ბატონო, პროკურატურაში ვიყავი. წინა კვირას ერთი კვირა ამსავალთყოფოშიც აღარ მოვსულა. რადგან მითხადა მჯეროდა პროკურატურის რომ გამცემდა ერთ კვირაში პასუხს, არანაირ პასუხი არ. დამთავრდა ერთი კვირა, დაიწყო მეორე ახალი კვირა. ჩემი შოთი კოცის არაფერი არ იწება, თუ არა ყველასთვის იწება. რა ვქნა, არ ვიცი. ალბათ დავიწყებ შიმშილობაზე. თუ მოვკდი, მოვკდი, რა ვქნა. მაინც მკვდარს ვიტივჯობდი ვარ. აი, ეს კურწუმია ხო? კი ბატონო.